levilis mamulis საქართველოსთვის გადმოცემის იურიდიული და ტექნიკური დეტალების შესათანხმებლად დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაპუნა დავითაია საქართველოსში საფრანგეთის ელჩს ერიკ ფურნიეს შეხვდა. Levilis mamulis საქართველოსთვის გადაცემის შესახებ მემორანდუმს ხელი მაისის თვეში საფრანგეთში ქართველი ემიგრანტების კუთვნილ მამულში შატო ლევილში მოეწერა. Შეთანხმების მიხედვით საქართველოს 5 ჰექტარი მიწის ფართობი და შატო ლევილი გადაეცემა. Ხელშეკრულების მიხედვით საქართველოს მთავრობა ვალდებულებას იღებს ლევილი როგორც კულტურულ ისტორიული ცენტრი უფრო მეტად განავითაროს. Დარჩენილი არის რამდენიმე ტექნიკური დეტალი, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა. Ჩვენ იმედიგვაქვს, რომ ეს ყველაფერი, ეს ტექნიკური დეტალების დამუშავება დასრულდება პრეზიდენტ სარკოზის ვიზიტისათვის და ამ დროისათვის უკვე შევძლებთ, რომ ლევილის მამული საბოლოოდ იურიდიულად გადმოეცეს საქართველოს. დღევანდელი შეხვედრა ემსახურება ლევილის მამულის სტატუსის მინიჭებას. ლევილის მამული საფრანგეთში საქართველოს სიმბოლოა და მის საკუთრებას უნდა წარმოადგენდეს. ხსოვს, რომ აღნიშნული საკითხი უახლოეს მომავალში Sarkozy საქართველოში ვიზიტამდე მოვაგვაროთ. Which is a symbol of the First Republic.